წამით ვიხსენებ სირაჯ-ხანას მაპინზე მტკვრისა და თეთრ ხალათში შემოსილი ერთი დალაქი. მე ძველ თბილისზე მონატრებას გავატან ფიქსა, სულ სხვანაირი გახლდათ მაშინ თბილის ქალაქი. ძველი თბილისის ჯვარის მამის ცხელი ლავაში, ყარაჩოღელთა ვაჟკაცური სახე იერი, აქ ბევრ მომხდურსაც გასტეხია ხმალი ვადაში, 25-ია შემართული მკლავი ძლიერი. ხონჩაზე სუფრა გაუშლია მოხუც მიარღნეს, გულით სთავაზობს ყველა გამვლელს ნაჟურს ვაზისა. მხატვარ ნიკალას სავსე თასი დაალევინეს, გულში დალოცა ალბათ ისევ მისი აქტრისა. ირგვლივ მოისმის მელოდია ბებერი არღნის, ქუჩაში მწკრივად ამოყვავდნენ ჩემს წინ ვარდები, აქვე გორაკზე კონტრუში და ბღავილი ბატკნის და ეზოებში მხიარული ახალგაზრდები. კინტოთა ცეკვას ძველებური იერი ახლავს, ძველი თბილისი კვლავ იშუშებს ნახმლევ იარებს, საიათნავა მის ტკბილ სიტყვებს სიმღერად ქარგავს და ჭიქა ღვინოს დღესაც ისევ გაიზიარებს. ხარფუხელებო, განთქმულებო თქვენი ხელობით, ისევ გაფასებთ, რას დამაკლებს დრო გარდასული, აქ ძველ თბილისში მაშინ ისე ტკბიად ვმღეროდით, რო ამ სიმღერას მე დავარქვი ჩემი წარსული..